მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი. ოი, რა კარგი კარტი, რა კარგი არკანი დამსდა რა ქვემოთ. ხო, ესე იგი, ტარო კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი გაიშლება თქვენთვის 7 პოზიციად. პირველი იქნება როგორ ხედავ სიტუაციას ტარო, მეორე თქვენი განწყობა მის მიმართ, მესამე მისი განწყობა თქვენს მიმართ, მეოთხე რა გსურთ ამ ურთიერთობაში, მეხუთე რა სურს მას ამ ურთიერთობიდან, მეექვსე რამდენად შეთანხმებულია თქვენ ორის აზრები, როგორ რიგდებით ერთმანეთთან, მეშვიდე ამ ურთიერთობის გაგრძელება და პერსპექტივები. ნახოთ. ნახოთ, აბა როგორ ხედავს ტარო თქვენს აი ამ ურთიერთობას, ხო? ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, ჯვარი გავიკეთე და იმიტომ შევწყვიტე ვიდეო. ჯვარი იცავს ადამიანს უარყოფითი ენერგიებისაგან. ხო, ესე იგი, ტარო გაიშლება 7 პოზიციად და ვისაუბრებთ ტაროს გაშლა დაულაგებელ ურთიერთობაზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს გაშლები. ზოგი ღიზიანდება ამ სიტყვებს რო ვამბობთ, გამოიწერეთ. თქვენო რეკლამას უწევთო თქვენს არხსო, რატომ ეუნებით ხალხსო, რატომ მოუწოდებთო რომ გამოიწერონო? თუ უნდათ გამოიწერანო, კი ბატონო, რა თქმა უნდა, მე თქვენ არ გაძალებთ, უბრალოდ გახსენებთ რომ გამოიწეროთ. მეხუთე, რა სურს მას ამ ურთიერთობიდან? მეექვსე, რამდენად შეთანხმებულია თქვენ ორის აზრები, როგორ რიგდებით ერთმანეთს? აი, რო ვიტყვით ხოლმე, კარგად რიგდებიან ერთმანეთში. ხო, აი, როგორ რიგდებით თქვენს ერთმანეთში? როგორ ხდება მორიგება, ამ ურთიერთობის გაგრძელება და პერსპექტივები? აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, შეიძლება თქვენ ამოიცნოთ საკუთარი თავი აი ამ ინფორმაციის გაჟღერების დროს. დავიწყოთ, ხო? პირველი. როგორ ხედავ სიტუაციას ტარო? როგორ ხედავ სიტუაციას ტარო? სიტუაციის ცენტრში არის მამაკაცი. ძალიან ისეთი გრძნობიარე. გრძნობიარე ემოციური შეყვარებული პიროვნება. მაგრამ ნახეთ, ეს გაშლა არ არის მამაკაცებისთვის, ეს არის ქალბატონებისთვის, დასაწყისშივე ვიტყვი. თქვენ რატომ ნერვიულობთ, რატო ღელავთ, რაღაცა გაღელვებთ ამ პიროვნების გვერდით, ნახეთ. რაღაცა გაღელვებთ, ჩემო გარგებო. რაღაცა დისკომფორტია თქვენთვის მასთან ურთიერთობა. ამ პიროვნებას უყარხართ. მთელი გული და სულით არის თქვენს მიმართ. ეს ის სიტუაცია, როცა ადამიანი ვერ აფასებს პარტნიორისგან სიყვარულს. შეიძლება რამე ისეთი ნაკლი აქვს თქვენს პარტნიორს, რომ უფრო ამაზე ფიქრობთ, უფრო ამაზე ნერვიულობთ. შეიძლება აი ეს პიროვნება ზოგადად მოიაზრება, უფრო სუსტი ნებისყოფის მამაკაცია. ის ადვილად ემორჩილება ისეთ საშუალებებს, როგორიც არის გონების დამბინდავი და აი ესეთი გამაბრუებელი საშუალებების მიმართ სისუსტეებს იჩენს. ასეთივე სუსტია ის სიყვარულის წინაშეც. შეიძლება იმდენად შეუყვარდეს ქალბატონი, რომ შემდეგ ალკოჰოლზე გადამოკიდებულიც გახდეს ან ნარკოტიკზე. ამ ადამიანს ყველაფერი შეუძლია, აი ძალიან გადამეტებული მიზიდულობა აქვს აი ასეთი ემოციური რაღაცეებისკენ, რაც მოქმედებს ემოციებზე, გონებაზე, გაბრუებაზე.
იმდენად სენსიტიურია, იმდენად მგრძნობიარეა, რომ თუ არ გაიბრუა გონება, ისე შეიძლება სტრესში ჩავარდეს. Ну, სისუსტეა, სუსტინების ყოფაა. Ეს მისი სისუსტე თქვენს ცხოვრებას кошмарат акцевс და акცია кошмарат. Მაგრამ ეს кошмарული სიტუაცია გაივლის შემოკარგვა, აბა რანაირად გაივლის, საინტერესოა ამ პიროვნების გაძლიერება ხდება, გამოსწორება ხდება თუ რანაირად? რანაირად ხდება სიტუაციის გამოსწორება? აბა ნახოთ. Თქვენი მომავალი ჩანს აქ მშვიდობიანი და ძალიან კარგი. Ნახოთ აბა შემდეგ მეორე. Თქვენი განწყობა მის მიმართ, ო, საინტერესოა ახლა ეს. Თქვენი განწყობა მის მიმართ. Თქვენი განწყობა მის მიმართ, ეს არის აქ ამოვიდა ესეთი არკანი, ეს არის განკითხვის დღე, ასე ქვია აი ამ არკანს, განკითხვის დღე. Მინდა გითხრათ, რომ თქვენი ურთიერთობა არის კარმული ურთიერთობა. Ანუ რას ნიშნავს კარმული? გამოცდას გადიხართ, თქვენი სულის გამოცდას გადიხართ. Isit, da, tkvens, shvata shoris. Tkven gakavshirebt ragatsa dzapebi, sheileba saerto shvilits qavdet. An nu ragatsa saerto sakme gakavshirebdet. Ragatsa saerto, saerto, ragatsa zalyan, zalyan sigrmiseulat gakavshirebt ragatsa ambavi. Ragatsa movlena, ragatsa situatsia. Moglet ak chans urtiertoba, romelits sajiroebs seriozul gadakhedvas. Seriozul gamocoțchlebas, reabilitațias, reanimațias. Mesame, misi ganțqoba tkvens mimart, aba vnakhot, misi ganțqoba tkvens mimart. Es adamian sul ragasas gimtkitseb, titkos ar mostons tkveni azrebi, magram es ar aris iseti zalyan rtuli da mdzime kamati. Რომელიც ბოლოს შეიძლება ხელი შეხებაშიც გადავიდეს. Ара, ара. Ეს არ არის ესეთი კამათი, ეს არის მსუბუქი კამათი, როცა ორივე მხარე რაღაცას ამტკიცებს თავის აზრს. Და ორივე ცდილობს, რომ თავისი აზრი გაიყვანოს. Აქ ყველაზე კარგი გამოსავალი არის, რომ დასხდეთ. ჩაუსხდეთ და დაილაპარაკოთ. დაილაპარაკოთ თბილად. Კამათი და ჩხუბით კი არა, თბილად. სიყვარულის ფონზე, ურთიერთგაგების ფონზე. აი ესეთი განწყობით უნდა იყოთ. Და ყველაფერი დაალაგდება. Თავარია, აი როგორც სადილს უმატებენ ქალბატონები და დიასახლისები. მზარეული რა, სადილს უმატებს სანელებლებს, ისე უნდა დაუმატოთ თქვენ აი ამ კამათის დროს სიყვარული მიტევება. Მოთმინება. Ხო გესმით? Ეს როგორც აი ურთიერთობისთვის სანელებელი, აი ეს, რომელიც შველის ყველა სიტუაციაში, ყველა ვარიანტში, დათმობა, სიყვარული, გაგება, ტერსაც კი ჩააგებინებს ამოღებულ ხმალს, ტერს. გველს ახვრელით ამოიყვანს ენა ტკბილი მოუბარი. აი ეს გახსოვდეთ. შოთა რუსთაველის უძვირფასესი პოემიდან არის ეს სიტყვები. Მესამე, მეოთხე, რა გსურთ ამ ურთიერთობიდან? Რა გსურთ? Ერთი წამით, რა გსურთ ამ ურთიერთობაში, ხო? Რა გსურთ? Აი, როგორ გინდათ რომ იყოთ ბოლოს? გასაგებია. შეყვარებულები, თქვენ გინდათ რომ აი ესეთი დიდი სიყვარული იყოს, მაგრამ თქვენ შორის არის რაღაცა ბარიერი. Ეს არის უფრო ინფორმაციული ბარიერი. ინფორმაციული, აი რო ვერ ეწყობა ადამიანი, რო ვერ ეწყობიან. Ან შეიძლება მეორე ვარიანტიც არის, ინფორმაცია, რომელიც სხვა პიროვნებამ გავრცელა და ეს ინფორმაცია გაშორებთ თქვენ. Მე მგონი ხედავთ რომ აქ ჩანს ორი ადამიანი, ქალი და მამაკაცი, რომლებიც აი ესე დისტანციურად განან ერთმანეთთან, მაგრამ მიზიდულობა არის. Თითქოს ერთი მფარველი ანგელოზის ქვეში მყოფებიან. სამყაროს უნდა თქვენი ურთიერთობა, თქვენ რომ იყოთ ერთად. მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს, რაღაცა სიტუაცია გიშლით ხელს, რაღაცა ბარიერი გიშლით ხელს. ეს მე რამდენი იყო? ეს იყო მეხუთე. Მე ექვსე ვნახოთ ახლა.
რამდენად შეთანხმებულია თქვენ ორის აზრები, როგორ რიგდებით ერთმანეთთან? Ნახეთ, თქვენ ორის აზრები. Ai aset nairat gzel debat kveni urtier toba. Han ikit gada ihrebit, han aket, han ertis twist ava upirat esates urtier toba, han meore, han erti gaitans tavis azars, han meore, dai ase, ase hart. Magram rar zicit, nu s-a dat didi se parule, ca matebit, modis, schibatono, bune brivia, isambavi. Amati, rugurți amali, amati arist amali, რომ გაჩდეს მუხტი ქალსა და მამაკაც შორის მიზიდულობა ეს იმ შემთხვევაში როცა სიყვარულია თუ სიყვარული არ არის ასეთი კამათი მათ არ უშველით ხო ეს კამათი შეიძლება გადაიზარდოს სერიოზულ ჩხუბში როცა სამხრივი სიყვარულია მაგრამ მე ვამბობ როცა ორმხრივი სიყვარული ორმხრივი გაგება მაშინ კამათი პირიქით არის წამალი რომ ამ ადამიანებს კონდეთ შიში ერთმანეთის დაკარგვისა იმდენად ძვირფასები უნდა იყოთ ერთმანეთისთვის. Აგრეთვე ძალიან კარგად მუშაობს ცოტა ხანს 1-3-4 დღე ერთმანეთისგან დაშორება. Დაუშვათ ქალბატონებო თქვენ რო წახვიდეთ დედასთან ან მამაკაცებო თქვენ რო წახვიდეთ მაგათ სოფელში ან დასასვენებლად სადმე არ ვიცი ან მივლინებაში. Აი რაღაცა 3-4 დღე რო გქონდეთ ესეთი განშორების პერიოდი. Ესეც ძალიან კარგად მუშაობს ურთიერთობის განახლებაზე, რეაბილიტაციაზე, აი, რაც გამოჩნდა აი აქ, რომ თქვენს ურთიერთობას ჭირდება რეანიმაცია, რეაბილიტაცია, განახლება, გადახედვა. Არ უნდა მოგბეზრდეთ ერთმანეთთან ყოფნა. Არ უნდა გააუფასიუროთ აი ეს თქვენი ურთიერთობა, თქვენი სიყვარული. Უფრო საინტერესო უნდა იყოს, საინტერესო მონატრება უნდა იყოს თქვენ შორის. Მეხუთე. Რასურს მას ამ ურთიერთობიდან? Რასურს? მას ამ ურთიერთობაში სურს, რომ იყოს ლიდერი. Ეს მით მამაკაცია, კი ბატონო, მამაკაცური ბუნება, ბუნებრივია, რომ ამას მოითხოვს, რომ ოჯახში იყოს ლიდერი, რომ მისი სიტყვა იყოს წამყვანი და ასე შემდეგ. Მაგრამ ეს პიროვნება არ არის აი ესეთი აკვიატებული ლიდერობით გამორჩეული პიროვნება. Მას სურს, რომ თავის ეს ოჯახი თუ აი ეს ურთიერთობა წაიყვანოს აი ასე და დარწმუნებულია, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ გამარჯვების გზით ივლის თვითონაც და თავის ასე ვთქვათ მეწყვილესაც, ვინც მის გვერდით იქნება. Აი ესეა დარწმუნებული. Იქნება იყოს კიდევაც ასე. Ამ პიროვნებას რაღაცა პერსპექტივა აქვს ძალიან კარგი. Შეიძლება ეს ფინანსური პერსპექტივა იყოს ან თქვენი ურთიერთობის დაგვირგვინება დაოჯახებით, ხო? აბა ვნახოთ ერთი. მაგრამ ყველა ვარიანტში აქ ბედნიერება ჩანს. შემოკარგებო გაითვალისწინეთ, რომ აქ არიან მოშორნე ადამიანებიც. მოშორნე ადამიანებიც, რომელთაც შურთ თქვენი ურთიერთობის, თქვენი კარგად ყოფნის შურთ. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი ესეთი შურიანი ადამიანების ენერგიები ძალიან ცუდად მოქმედებს ორი ადამიანის ურთიერთობაზე. Distanțiurat mă cumedeps, mi-ar vizit că erați gândat și cea dar cuit, ma gram esari erdgoare magia. Magia. Cvenși, vela și ari, sa ca să gargoului donit magia. Cvenși, guzerum, schoada mi-a nebse vimo cumedot. Se gavlina mă vahtino, cveni asrebit, cveni sitruit, cveni mokcevit. Cveni sitruit ce i leva damen sudat gavhatot, ho? Esari erdgoare magia. Radkmauda, smenit, hedvelobit. Შეგრძნებებით. Ამიტომ ერთმანეთს ვუთხრათ კარგი სიტყვა, კარგად მოვექცეთ ერთმანეთს. Და ასე ვთქვათ, კარგი ენერგიები განვავრცოთ. Რასაც გამოვასხივებთ, იმას მივიღებთ. Მეშვიდე. Ამ ურთიერთობის გაგრძელება და პერსპექტივა. Ამ ურთიერთობის გაგრძელება და პერსპექტივა. Აქ ჩანს პიროვნება და საერთოდ ამ ურთიერთობის გაგრძელება, როგორ ჩანს, იცით, არის დიდი სურვილი. დიდი სურვილია, რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა, მაგრამ რაღაცა საფუძველი არ მომწონს მე აქ. არ მომწონს საფუძველი. Აბა ვნახოთ, შევხედოთ ერთი. Შევხედოთ პერსპექტივა.
perspectiva murtiertobis gagzelebis. Ak aris saciro da autsilebeli ragaz aktivoba mamakatsis mkhridan. Finansuri aktivoba, me ese vpikrob. Finansuri aktivoba, romelits gjirdebat tken orives. Mamakatsi ise svanerat ver moekideba. Es aris pasukhisgebeli mamakatsi, romelits pikrobs da ძალიან სამართლიან ფიქრობს, რომ ოჯახს ბევრი რამე შეირდება. Იმისათვის, რომ დაოჯახდეს თქვენზე, ამისათვის საჭიროა ფინანსურად ძლიერი მამაკაცი და ასევე ქალბატონიც, ხო? ორივე უნდა იფიქროთ რაღაც ფინანსურ სიძლიერეზე, რომ შედგეს ბუდე, ასე ვთქვათ, ოჯახი. Აი ამაზე ზრუნავს ეს მამაკაცი. Მისი ფიქრები მიდის აქეთკენ. Რომ ფინანსურად იყოს ძლიერი, რომ შემდეგ მოკიდოთ ხელი და წაგეყვანოთ ტაძარში საკურთხევლის წინაშე. Adget orive. Daba nahot, aba mizi chana fikri ramdenat, aris perspektiva rom asruldes. Mizi chana fikri ramdenat ari perspektiva rom asruldes. Shede kitkhot erti. Da davasrulot aset nairat. Ak chanxart tken, rogorc ojakhis khali. Dedopali, monetebis dedopali, gesmit, kven chanxart am pirovnebis gverdit. Ibatona. Შრომელი ძალიან ისეთი პასუხისგებელი სერიოზულ პიროვნებს გვერდით და მინდა გითხრათ რომ თქვენ შექმნით შენიერ ძალიან კარგ მშვიდობიან ოჯახს და იქნება კიდევაც ასე შექმნით ყველაფერი წინარი მომავალში ამას დაჭირდება რაღაცა დრო რაღაცა პერიოდი მაგრამ დაგხედავ თქვენ ერთად ერთ ოჯახად შენიერ ინფორმაცია მინდა გითხრათ მინდა მოგილოცოთ მიმდინარეობდა უფასურად ჩატარდა საჯარო გაშლა. Თქვენთვის გაიშალა საჯარო ტარო რაიდერ ვეითი და ისაუბრეთ ასე თემაზე ტაროს გაშლა დაულაგებელ ურთიერთობაზე. Დაულაგებელი ურთიერთობა, რომელიც დავაგდება და როგორც მივხვდი, ამ დაულაგებელი ურთიერთობის მიზეზი არის ფინანსები. Ფინანსების მოპოვებაზე კი ზრუნავს თქვენი პარტნიორი. Რომლის ნახეთ რა დადგა კარგად ავჩეხე და ქვემოდან დაჭდა ეს არგანი ეს არის 10-იანის მონეტები და თქვენზე რო საუბრობდი აი ეს ამოვიდა ეს არის დაოჯახების არგანი და ფინანსები ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ შემოკარგებო დიდი მადლობა რომ მიყურეთ დიდი მადლობა რომ მისმინეთ გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ თითოეული თქვენი ლაიკი უნიშნულოვანია თქვენთვის როცა ასეთი მშვენიერი ინფორმაცია მოდის როგორც ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლას აროსთან მიმართებაში აუცილებელია თქვენი თითოეული ლაიკი აუცილებელია ჩემთვისაც როგორც სამოტივაციოდ ტაროსის ტაროს არქივისთვის და საერთოდ ხო YouTube-ისთვის YouTube-ისთვის არის აუცილებელი იმიტომ რომ YouTube-ი ამოწმებს თითოეულ ვიდეოს ამ ლაიკების რაოდენობით მოკლედ ჩატარდა საჯარო გაშლა თქვენთვის. Ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Უშუალოდ თქვენ თვითონ დაუსვათ ტაროს შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს. Რაც ვისაუბრეთ საჯარო გაშლაში, იმას დავსვათ პერსონალურად თქვენთვის, აი როგორც მიყურებთ. Როგორც მიყურებთ ონლაინ რეჟიმში გავშლით ტაროს დასვალთ შეკითხვას მე ჩავეკითხები თქვენც ჩაეკითხებით და ასეთნაირად მიიღებთ პასუხებს თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული მოგეთ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება კარგად ყოფნა შეგახსენეთ ჩემი ტელეფონის ნომერი არა მე მგონი ხო 599 577 43 ვიმეორებ 599 577 43 დამირეკეთ დამიმესიჯეთ დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ დიდი მადლობა ჩემო კარგებო რომ მიყურეთ რომ ისმინეთ ვინც იწერს ტაროს არხს ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული და ეხლა გამოიწერს და აღარ იქნება სტუმრის სტატუსით მოკლედ ყველას გისურვებთ ბედნიერ დღეს, მშვიდობიან მომავალს და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.